In action. აქ რა გინდათ თქვენ მაწანწალებო თქვენა ბიჭო? რა ხდება აქ? მოკლედ ეხლა მოვედით სამაგნიტოდ, მაგრამ მდინარე აი დამშვალი, ამიტომ ამიტომ ბაყაყებს დავიჭერთ და შევწვათ და შევჭამთ. ბაყაყებზე იწყებთ ნადირობას? კი. წყალში ფეხშველები ხართ? კი. ხო, დამშრალია ჩვენი სამაგნიტო სივრცე მართლაც დამშრალია და აი აქ წყალი დგას ხოლმე. არ დაგვხვდა წყალი და ფუსფუსას ხო ამ მიზნით წამოვიღეთ, მაგრამ არა უშავს. ბაყაყებს დაიჭერენ და შევწვავთ და შევჭამთ, ხო? ეგა გაქვთ იდეაში? წყალი სუფთა არ შეგეშინეთ მეგობრებო. წავიდა ნადირობა ბაყაყენცოებზე. ნინი მომეცი ეგ მაგნიტი. ნახოთ, მე ბავშვობაში მაგრად ვიჭერდი, კბილებით ვიჭერდი. კბილები. მართლა გეუნია გეგადო, ჩემ არ უტყუებო. მისტერ ბეტ. ხო, ეს მერე რო დაიჭერთ, მერე მე აქ სუფრას გაშლის და გახვედრეთ, კაი? სხვათა შორის არა მარტო ბაყაყებს, გველენცოებსაც ძალიან მაგრად ვიჭერდით რა, რო იცოდეთ. მე მგონი არ არის. მე მგონი დაგვიმაგრდა. რა არის? როგორ მიდის ნადირობის საქმე, აბა, მაძიებლებო? ჯერჯერობით ვერაფერს ვერ ხედავთ. არ არიან ბაყაყები, აი ესეთი ხავსები უყვართ, აი. გაბრია, მიდი აბა აწი. თუ არ ჩაყავი ხელი, თვითონ არ მოცურავს. უნდა დაინახო, უნდა შეიგრძნო, მისი სუნთქვა უნდა შეიგრძნო. სულ საზამთროს ქერქები. მისი სუნთქვა უნდა გესმოდეს. არა, აი ეს იქცნენ ბიჭო. კარგი აბა. ესენი გადაწიე გაბრია. მიდი გადაწიე შენ. ქვემოთ ხო არ ჩაუყოთ სადმე? ქვემოთ ხო არ ჩავუყოთ, აუ რა ვიცი. კი. ძალიან არის დაბინძურებული ყველაფერი. კი. არა. კაი, სადმე სხვაგან წავიდეთ მაშინ. კაი, წავედით. წავიდეთ. დაინახე? კი. მიდი, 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 მიდი. არა, გამექცა. აგე, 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 სად გაცურა? დავინახე, დავინახე. კი, დამეხმარე აბა. მე როგორ შემოვიდე ბოთას მიმაცურა. შემდეგად გაიხადე. აი იქ შეძვრებოდა ბიჭო. ამის ქვეშაა. მიდი და ხო, მიდი. მიდი, მიდი, მშია მაგრად და ვჭამოთ რა. კაი ქედი. არა, ბიჭო. კაი მაგარი ბაყაყი ავაგდოთ. მოიცა? ცოტა. ვერა? ვერა. გაგექცა? კაი, კაი. გაგექცანცოა ბიჭო კაი, რად გადაიკიდეთ ამ ერთ წერტილს, წამო სხვაგან. კაი, წამო მართლა სხვაგან. მოიცა, მოიცა, აი ჯოხეთი. კაი, წამო აბა. შეუჩხიკინ, მიუჩხიკინ, მოუჩხიკინეთ. არა, ეგრე არ არა. იცი რა უნდა ქნათ? უნდა ბაყაყი რო გცურდება, ხო. თვალს თუ გააყოლებ, დაინახავ სადაც შევა. ეს რა? აა, ელემენტი. კაი, წამოდით სხვაგან. გამწყნარი ელემენტი. და კაი, წამოდით სადმე, აი აქეთკენ ნახეთ. აი, ჩემ წინ რო თხრილია აქ, ნახეთ, აი აქ, აქ, აქ. აქ იყო ავსებული წყლი, აქ და ამის იქეთ მეორე მხარეს კიდე. მოკლედ ერთგვარი ბასეინის ფორმა ქონდა აუზის რა და ღორების ფერმას ვეძახდით აქაურობას, ეხა მარანაში ვარ ისევ და ხო, ნუ ეს ველური წაბლი, ველური ვარდი. და აქ მოდიოდით ხოლმე საბანაოდ, მთელ დღეს აქ ვატარებდით. ღორების ფერმას ვეძახდით. მაგრამ რატომღაც შარშან მახსოვსო სულ წყლით იყო სავსე და წელს აღარ არის. აა, გაბრი, ტაკო ჩაყავი ბიჭო. აა, აგდეთ ბაყაყი, მშია ბიჭო, მშიერს ვტოვებთ ბიჭო. წავედი მაშინ რამე ჩინურ მაღაზიაში ვიყიდე. ვერაფერი? ვერა. კაი, წამოდი გაანებეს თავი. არა, არა, წეგან დავინახე რამეს დავიჭერე ხელებში. აი პატარა. თქვენ იცით კრაზანა მიკმინა წეღან. აუ, შხამიანია ეს მე. რა? მწვანე ხაზი აქვს უკან. რა, აბა ბაყაყია? აი ეს ნახე რო მწვანე ხაზი აქვს უკან. მერე რა, ბიჭო, დაგეთრია რა, არ არის, არა, რა შხამიანი, ვაიმე როგორ გამაზეთ თო, რა კაი ლუკმა იყო. დაითრია, არაფერი შხამიანი არ არის. აი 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 დაიჭირე, დაიჭირე, ე. აი აი იქ წავიდა, აი იქ წავიდა. აგე, აგე, დავინახე, დავინახე. აი აქ შეძვა. ე, დაიჭირა და გადააგდო ამან შეეშინდა, ხო? არა. სადაა? აი აქ. აი მანდ არის ხო. აგე! აგე, აგე, აგე. აგე. სად? ვერ ხედავ. აი ბიჭო. აგე, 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 პაწუკა, პაწუკა, აგე, აგე, აგე. აა შეძვა. მაღლა შეძვა, მაღლა. მიდი მაგას თუ მოუვლი, ისევ ქვემოთ გადმოხტება. მოდი დამეხმარე, შენ რო ხედავ, მე ვერ ხედავ, მოდი. არა, აღარა, აღარა. აა, კაი. კაი რა. აი, წყვეტი კიდევ ვერაფერს ვერ ხედავ რა. ციყვი გაიწიე, ქვებს ჩავყრი და თუ მანდეთ არიან, შეშინებულები გამოცურავენ აქეთ. გაიცა კიდე გადავაგდო. აჰა. წესით ეხლა ქვემოთ წამოვიდოდნენ. დავალადოთ ცოტა ხანი კიდე. შეიძლება. წამო ეხლა ისევ აქეთ ჩამოდით და ამასობაში აქედან გამოძურებიან. მოდით აქ. აბა აი ეს რა არის? აბა სად მოვიდეს მისტერ ბექა? აქეთ დაბრიჟავდით და ისინი ამასობაში გამოვლენ. აი ეს რა არის? რა. აი აი რა შეიძლება. ქვა, რა ვიცი რა. ჭკვიანურად ეხა, ჭკვიანურად, უეჭველი ვიცი, აი, ჩემი ხელი, აი სადაც აი. სადაც ჩემი თითით განიშნებ, იქ არის უეჭველი ვიცი, დავინახე. მიდი. რა ვიცი სად არის შეიძლება. ბიჭო, ეხა რა აგე, ჩემ თითს გააყოლე თვალწო. აი მან, პირდაპირ, პირდაპირ. პირდაპირ? ხო, პირდაპირ. უეჭველი დავინახე, ვიცი მაგის ქვეშ არის. აუ, გაბრიალა. თუმცა ტექნიკურად უნდა მიუდგე. არ ვიცი სადაა, როგორ უნდა ბიჭო, უნდა მიხვიდე და რო გაცურავს, მერე თვალი უნდა გააყოლო და მიხვიდე სადაც გაჩერდება იქ. აგე აქაც არის. ვაფშე ვერც ჩავდე რამე. ჩვენს. დაიცადე, აი მოიცადე. დაიცა, გამოვაგდებ ეხლა მაქედან. აი აქ არის, აი. ეხლა ეგ გაცურავდა სადღაცას წესით. აუ, ფეხსაცმელები ჩავდე. დედა შენი დაგირხევს მაგრად თურმე რა. კაი, არ იცი ნადირობა ბაყაყებზე შემიშვით რა, ბოტასები არ მეცვას მაინც ეგრევე გადავხტებოდი რა. მოდით. ნახეთ. დამსის შორეზე ვართ და დენისანძები როა გორში, ხო იცით? ხო. აგე როგორ ჩანს? ხედავთ, რო ჩანს მთაზე თეთრი ისვეტები? დამსის შორედან ჩანს ნახე. ძალიან დიდებია. დი ნახე ბიჭო რა, ახლოს. ეს დღეს რა ვიდეო ნახე ტიკტოკზე. რა. ბურთი ააგდეს მაგათა რა და ზევით არა არტყა, უნდა გადაიხელო სამხედრო. ფრთამ? აი იმან, ხო? იცი რამ ხელა აქვს მაგ ფრთას გაქანება? კი. 35-40 მეტრია თითო ფრთა. ცხრასართულიანი კორპუსის სიმაღლეა. ჩვენი კორპუსი არის 33 მეტრი. წარმოგიდგენია რამ სიგრძე ფრთა აქვს? წავედით თუ დაუბრუნდეთ საბაყაყოდ. საბაყაყოდ დაუბრუნდეთ. დაუბრუნდეთ. მინდა ეს დავიჭერო. დღეს მივდივართ ხელცარიელები და დამტოვე ეს მშიერი ბიჭო. ამ მაიმუნი ამ ამათ. ვო, საჭმელი დახოხავს ბიჭო. საჭმელი დახოხავს, ციყვი. ავიყვანო? აიყვანე. წადავარი. არა ის არის. უკან წვეტი რატო აქვს? სუსხავს უბრალოდ, გაიწინენი შეინჩრდილია. აა, სუსხავს. მოკლედ მეგობრებო, ეს არის სავარაუდოდ კაკლის ჭია. ესენი ძალიან დიდები და ბუთქუნები იზრდებიან. და ძალიან ნოყიერია, ამას ბავშვობაში რო ჭამდით ხოლმე სამი დღე აღარ გვშიოდა. მოვიდი ციყვი. აბა აიყვან ცო თუ მაგარი ხარ. აიყვანე და ნენის ჩააგდე თავში. არა. ეგრევე წვეთს მიშვეს, აი ეგ რაღაცა წვეთი. მანდ ისა აქვს ბიჭო, თავის საბრძოლო იარაღი აქვს. კაი, გაუშლი ხო ყავდა თავის საქმე. აიყვანე და გადასუ ბუჩქებში, გაუმარტივე გზა. აუ, რავი, კაი, მოიცა. ჩემი როდემდე ვიქნები თქვენთან. წადი მეგობარო, წადი. აბა ჰე, კარგად. ე, ბიჭო, ამ დაგრეცილი ჭია ყელასი გეშინია, ბიჭო. ე! მეგობრებო, თქვენ ამაზონის ჯუნგლები მარტო ამაზონის ჯუნგლებში გონიათ? აი ძმაო, მარანა. ნახე რა იზრდება. ეს არის მარანაში არსებული სილამაზეები და ჯუნგლები, ხო? კი. აგერ პატარა ნილოსიც ჩამოდის. დავანახოთ ნილოსი, გაბრიელ. დავანახოთ ნილოსი ანაკონდებით და. რაღაც სიმეებით გაძეძგილი. აგე? ამხელა ტყვიაოს ის ჩამოდის, რა ქვია? ლიახვოსი. ეს არის ლიახვოსი. იქ ნილოსია, ეს ლიახვოსია. აი იქეთ გეჩვენებათ, თორე სულ სხვა მოცემულობაა რეალურად, როცა მზე ჩადის. ეხა მზე როა უბრალოდ ჩანს, თითქოს რაღაცა ტრიალი მინდორია, თორე იქ პალმები, სპილოები, ჟირაფები, როგორც კი აგრილდება, გამოდიან. დიახ. ასეა. ასე რომ ჩვენ აქ ზებრებიც კი და შენ წარმოიდგინე თხუნელებიც. აი, კუებიც და მე კუების ვალსია ხოლმე იქ ცეკვავენ კუები. აი ესეთია ისინი გვაქვს ჯუნგლუ ზონები აქ ჩვენ. ხვალე მივდივართ მაგარ ადგილას. ხვალე გაბრიელმა თქვა, რომ ჩელენჯიო. კაი მაგარ სანაძლეოზეო, აი აქ ტიტველი ტანით გავივლიო. აი ამ ეკლებშიო. და ხვალე აპირებს რომ გაიაროს. ხო გაივლი? კი. გახდილი ტანით. აი აქ. კი, მე გავლილი მაქვს და მოგებული მაქვს ბავშვობაში სანაძლეო. კი, გავივლი, გავივლი. გაივლი? გავივლი. კაი, წავედი. ბევრი ვიარეთ თუ ცოტა ვიარეთ, მაინც ამ ადგილს მოადგნენ. აყაყებმა ცოტა იგრძნეს, რომ ეს მშიერი ხალხი წავიდაო, ისევ გამოვიდნენ, მაგრამ ისევ ჩახდნენ, ისევ დაემალნენ და. აა რამე? ვერა? შენ დაინახე მამის საწოლ. როგორ არ დავინახე, აი მაგ ხავსებში არიან, აი მანდ არიან. აი გავანებო და დაკაფჩონებულ ბაყაყებს ვიყიდი და ტაფაზე მოხრაკოთ. არა, მე ცოცხალი მინდა, აი გადავწყვეტ. აქვე გინდა რომ მოვამზადო ტაფაში? ტაფა არა გვაქვს, უნდა აცვა ჯოხზე. ტრაქს ნუ ყოფ, ე! აა, გაანებე თავი, წამოდი რეები ამოიღე. გამოდი, გამოდი, გამოდი. გამოდი, რატო ამოდღი? აი, აი. არის, კაცო. კაი, გამოდის უნდა. არ იცი დაჭერა და. დახარ და ზემოდან უყურებ, ეგ ლოცვაზე კი არ მოდის. გამორთე მაშინ ხო წავედი. არ უნდა აი ესე უნდა ქონდეს ჩართული, შენ გეკითხე ნცოება. ო მაშინ დაჯოხდები. აჰა, ამოვიდა გაემზადა. მოუარა ეხა ჩუმ ნელა ძალიან უკნიდან. იქეთაც არის? ამას მოუარე ეხა უკნიდან. მოუარე უკნიდან. ამას ეს ადვილია უფრო. ეს წესით ეხა დაიბნევა და ზემოთ უნდა ამოხდეს. აი სადღაც მანდ არის. ხედავ? აბა რას მიეპარე? დავჭირე, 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 დავჭირე. დაიჭირე? მიდი, არ გაგექცეს. მოკუმე. გამოდი აქეთ, გამოდი. საჭმელი! სპიდ! ილოცავთ მეგობრებო, გაბრიელმა დაიჭირა. მოდი, მოდი, ამოდი, ამოდი, ამოდი. ამოდი. ესე იგი მაინც იჩალიჩ. ნინი, არ გაინტერესებს ნინი, მე შინიაო რო ეძახი. კვაკი. არ მოდი აქ მეგობარო, გამარჯობა, გამარჯობა. ჩვენ თქვენთვის სიურპრიზი გვაქვს. მომზადებული. ფოკუსს ვერ ასწორებს ჩემი კამერა? თუ ასწორებს? ვერა, ვერ იგებს ფოკუსში. კაი. მოდი. ეს არის გაბრიელის მონაპოვარი. რახან გეშინია, ნინი უნდა დაიჭირო. დაიჭირე, არ მინდა. არაფერს არ გიზამს, უბრალოდ ნელა არ გადაგივლოდეს, კაი? აი ესე არ მინდა დაჭერა, არ მინდა. მე არ უჭერ, არაფერს არ უზამ. გავუშვა? რა ვიცი, წამოგეყვანა სახელი დაგერქმია. კაი. ყვაყაყი. იცი რა დავარქვათ? რა? ბაყაყი რახან ბზე იწყება, ისეთ სახელი დავარქვათ ბაზერო. არა, ადამიანის სახელი არა, არ შეიძლება ადამიანის სახელი არა. გამარჯობათ. თქვენ კიდევ ერთი ორს მიგამატებთ და დღეს წავიყვანოთ თუ შევჭამოთ? არა, რა შევჭამოთ, წავიყვანოთ. წავიყვანოთ სახლში. აი, წავიყვანოთ. რამეში უნდა ჩავსვათ, ოღონდ.